გამარჯობა, მეგობრებო, ეს არის ჩემი დაბადების დღის ვლოგი, რომელსაც საერთოდ გიგმავდით, რომ ყოფილიყო საერთოდ დაბადების დღის ვლოგი, ან საერთოდ დაბადების დღის რაიმე მსგავსი აღნიშნოთ. მაგრამ არ მინდა, რომ ტრადიცია ჩავაგდოთ. მაგრამ თაკორიში თაკო, მე მაინც დამაყენებს თავზე ბუშტებს და ყვავილებს და ტორტებს, ამიტომ თქვენს განახებთ ამ ყველაფერს. მოკლედ, სალომეს ვერ დაასრულებინ ეს საუბარი, რადგან ძალიან მეჩქარება. ამ ჩემს ვალდები და სალომისაც ქარზე უნდა გაგვარდეთ, რადგან ერთი საათი მაქვს მხოლოდ დრო. ორიდან სამამდე მაქვს შესვენება და მერე მაქვს შეხვედრა. ამიტომ ამ დროში უნდა მოვასწროთ წასვლა კიდევ და მოსვლა. ხო და ვნახოთ ერთი რა იქნება დღეს ყვალ. თაკო უკვე წავიდა და მეც ვემზადები მივდივარ სალონში, ფრჩხილები უნდა გავიკეთო. ვერ განახებთ რა დღეში მაქვს ფრჩხილები, რადგან ძალიან ცუდი დღეში მაქვს და მოკლედ, რადგან ეს გამოცდების პერიოდი იყო და მართლა თავის მოსაფხარად არ მეცალა, შესაბამისად ვერ წავა და ვერ გავიკეთე ფრჩხილები. ახლა ეხლა ისეთი შეგზავნ არის და გამოუცებელი დრო ამისთვის და ამიტომ ბიფორს ვერა, მაგრამ აფტერს აუცილებლად განახებთ. დღეს განსაკუთრებული გეგმები არ მაქვს. მანქანა უნდა დავტოვო დასატენად და წავიდე ფრჩხილებს, რადგან ძალიან ახლოს არის და ფეხით გავისევიდნენ, ძალიან კარგი ამინდია. და შემდეგ დაბრუნდები სახლში. მეტი ისეთი გეგმა დღეს არაფერი არ მაქვს. არც YouTube-ი არ გადაგვიღია ეს ბოლო პერიოდი და TikTok-ზე საერთოდ ვიდეო არ დამედევს, რადგან ჩემთვის ძალიან საპასუხისმგებლოა ეს გამოცდების პერიოდი და მოკლედ 100% ვარ მაგაზე ორიენტირებული, რომ კარგად დავწერო. საბედნიეროდ უკვე სამი გამოცდის ქულას დაიდო და ძალიან კარგი შედეგები მაქვს და მიხარია. ველოდები კიდევ ორის ქულას, რომელიც დავწერე და წინ კიდევ ორი გამოცდა მაქვს სასახლეს. მოვედი ძლივს. ანი, გამარჯობა. მოვედი სანო. რა იყო? მოდი, მოგიფერო. ელოდები პატრონ სახლში შეძვერი. ძალიან ლამაზი გამოვიდა ჩემი მანიკიკი. მე თაკო რა შეყა. ეხლა გადავალთ ფეხს. ჩემი ჩუსტები. მიხარია. მოვიდა გაზაფხული, უკვე დღეს ისეთი ამინდია, გამოვაწყო ჩემი ჩუსტი. დაუბრუნდი. საბედნიეროდ სალომე არ არის სახლში, როგორც გითხარით, და იმედი არ მალე არ ყოვა. მინდა რომ შევფუთო მისი საჩუქრები. აი, დაილოცოს ეს ჩანთა. აი, ეს ჩანთა არის ყველაზე კომფორტული, თუ გინდათ რომ რამე არ დაგეკარგოთ და განსაკუთრებით თუ მიდიხართ სადმე სამოგზაუროდ. ჯიბის ქურდების თუ გეშინიათ. გახსენი, ჩადერათ უნდა დაკეტე და გადაკეცე. ვсё, ვინ რას მოგყარავს, აბა? დაკეტე. ჩასტები არ მომწონს. ისი შეიძლება და მაგრამ სხვა არ ქონდა მგელს და ისეთი გაგიჟებული გამოვარდი, ვერც ვეფიქრები და მაგრამ არ აღშვი. დაჩვენებთ ბარემ. ეს არ ჩემი გემოვნებით არჩეული, მე ძალიან მომწონდა ეს ვეჭედი, თავიდან ვფიქრე, ან ჩემთვის მინდა დაყიდვარო და მე გამოხსნა ჩემი ის დაბადების ხომ მოდის და მოდი სალომეს ვუყიდოთ. იმიტომ რომ მომწონს, მე ცოტა უფრო სკილითები მაქვს ვიდრე სალომეს. და რაც მთავარია ვიგე უბრალოდ შესაძლოთი. ეს ვიყიდა ორი დღის წინ სალომეს ქონდა გამბუცდა და საღამოს 7 საათზე გავვარდი, სანამ დაიკეტებოდა. გუდაპესტის და სამას უყარს მისალოც ფერწების შეგროვება და მოკლედ აი ეს ანტი ნახეთ რა სილამაზე, ანუ ორივე ერთნაირია და ძალიან მომწონს. გამარჯობა. დიახ, კიკი. ესე იგი მადარტიდან დამირეკა შევკვეთე ტორტი, ცოტა გაბრაზებული ვარ მადარტზე. მინდოდა მედოკი შეკვეთა ტორტის ფორმის.
ანუ მედოკი იქნებოდა შიგნით და გარდა იქნებოდა თეთრი კრემი. და ვერ მიხვდები ანუ თავიდან რომ მედოკი ანამცხვრებდა რა ტორტი, იმიტომ რომ სალომეს არ აქვს ტორტი. სალომეს აქვს ნამცხვრები და მედოკი გავახარებ თქო რა რაღაცა მოლოდნელობის ეფექტი რომ შიგნით გქონი არის კენკრა და გააჭერდა მედოკია. მაგრამ სამწუხაროდ არ გვაქვს, ანუ არ ვაკეთებთო სტანდარტულად არ გვაქვსო და მეთქენი კაი იყოს სპეშალ მარწყვის ტორტი. და შეგვეკეთა მარწყვის ტორტი. და ამერიკას ახლა გადაამოწყა შეკვეთა. ეს ყოველთვის ძალიან კაი მომსახურება აქვს. რომ მედოკის ამბავსაც ჩავთვლით. ეს თავი. თავი შესაბუთი არის ეს. მაგრამ ეს ისეთი ლამაზი შესაბუთია და ეს ისეთი პატარა რომ დამენა რა მარტო ან ზა დაიკარგება ეს შესაბუთი და გადავწყვიტე. ძალიან საცილოა, მაგრამ გაბევრების მიზნით სხვა რაღაცებიც მოვიდა. მათ შორის ვიყიდე აი ეს ორი სალონისთვის დაუმთავრდა და აპირებდა ყიდვას. ეს არის 6 ნომერი, რომელსაც სულ ხმარობთ მეც და სალომეც და ძალიან გმაყოფილები ვართ და ახლა მე დავტესტოთ აი ეს 9 ნომერი. და მე ამას ჩემთვისაც ვიყიდით. ეს მაქვს ჯერჯერობით. და ხო რა, გონი მოეწონება, ორივე ერთად იქნება შესანიშნავი. თუ არ ვწდები ამის ძირებში წასვლა შეიძლება, შეიძლება ვწდები ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ეს ბოლოებში მე წაიცვალე რაღაც აქეთა მოციქრიდან. ხოდან გვენი გაუხარდება ესეც. ეხლა შევფუთოთ. ჩემ თავის იმედი არ მაქვს, ალბათ არ თქვენი არ გაქვს ჩემი იმედი. აუ, ეხლა ეს უნდა დავამთხრო შუაში. აუ, ეხლა მე რთული საქმე. ეს უნდა იყოს შუაში და არ მგონია ეს ძალიან პატარა. დავა რა შეიძლება და იმედია მეყოფა. ხა მეორე საიტი რომ მომწეს გასკუთა. ან წესით კი ეყოფა მით ის შეგვითო. და ბარში. ვაიმე, ვაიმე. მე შეგვითავდა დაგიბრუნდებით, თორე დაიტანჯებით ჩაყურებით. ყოფნის, არ ყოფნის, არ ყოფნის, ახალი აუ ცოტათი ყოფნის, აუ ეწევა, ეწევა. აუ, პრომოტრაცი წერე ის ეხლა სალომე თქოს და მოდის. აა, კი, სალომე. აუ, ჯერ მოდის, მაქვს და. დაჩინა თავიდან. მაღაზიაში რომ ვიდეს, რაღაცები მოხარი. ისეთი პარკი ხომ არ გაქვთ მეთქი? აა, ამ რაღაცებს ჩავდებ და არ გამოჩნდეს. აუ, არაო. ჩავდა მე რა. და ჩანდა. აუ, მაშინ მეთქი მეორე პარკსაც ვედითქო. რა ანუ მეორე სიჩიც თუ ჩავდა, იქნებ ნაკლებად გამოჩინდეს მეთქი და ჩვენ გვაქვს პარკიო. ცოტა უფრო დიდი არის ხო? აი, იმაში რო ჩადოთო მეთქი ადამიანო, თავიდან მე მაგას გეკითხებოდი. მოიბნევით. იმიტომ რომ ერთი დაბნეულით საკმარისი ვარ. ესე იგი, ამ მაღაზიაში ძალიან გამიჭირდა ყველაფრის არჩევა. ძალიან დიდი ხანი გავატარე. და განსაკუთრებით მიჭირდა აი ამის არჩევა. გეშურა ხა. ეს არის გვირგვინები. თქვენ კითხულით რომ შეიძლება ეს არის ძალიან ძალიან ბავშვური საქციელი, მაგრამ დაბადების დღეა. დაბადების დღეზე ყველა ბავშვები ვართ. სადაც ისეთ ხერ შეიძლება დაბადების დღეზე. ესეც, აუ ძალიან გამიჭირდა არჩევა. ძალიან და ავდექი და სამივე ავიღე. აი, ფრებო უშურია, მაგრამ არა უშოს. რა ვიცი, შეუთმაზე ვნახა. სერიოზულად ის. აუ, ეს მართლა ბავშვის ყოფილა. არ მიკეთდება. ამის როგორ უნდა გავიკეთო? ცოტა უფრო დახვეწილოთ და ლამაზად რა იყოს. აუ, ალბათ ახცე დაამაგრებ რა. ნახეთ. ნახეთ რა ლამაზი. ვიშიტები ესეთ რაღაცეებზე, ანუ მოკლედ რა ვერა ვარ შე სამივე ვიყიდე და რომელსაც უნდა გაიკეთებს. ფართი დეკოში ვიყიდე ესენი. აა, თუ თქვენს მოგეწონა და დაგჭირდებათ City Mall-ში. პირველ სართულზე. იმდენი ხანი ვიძებ ეს მაღაზია, რა შევედი უკვე ხდარი ვიყავი. და სანთლები, ნახეთ რა ლამაზია. სადა ტორტი? აა, რომ შევუკვეთები ფიქრა ესეთ ლამაზი სანთლებით?
ძალიან სადა და ლამაზი გამოვა. ეს ხერდა 10 ლარი, ეს ხერდა 2.5-ი ან 3.5-ი არ მახსოვს ესენი. მაინც თუ გაინტერესებთ ფასები, თქვენც გამოგადგეთ თუ გეგმავთ დაბადების დღეს და ეს. ამაში რა უნდა ჩავდა, არ ვიცი, შეიძლება რამე ვიყიდოთ მოვასწარი ხოლმე და კიდე რამე ჩავდა. ნახეთ ლამაზია, უბრალოდ ვერ დავტოვე. წამოვაყალი ხომ დამჭირდეს თქო. არაფერი განსაკუთრებული, მაგრამ ლამაზე. ძალიან კაია. უკლიდანაც ნორმალურია. Ну, чудия, მაგრამ ესე უნდა იყოს და. შევფუთე, მგონი ძალიან საყვარელი გამოვიდა. ხოლმე მოიწერო ადამიანებს ფრუნდების. დღეს თითქმის არაფერი არ მიჭამია და ისე უგონოდ მშია. ხო ფიქრობდი, მე მგონი გაცივდა, თქო, და მანქანით მოიტანეს და გადასაღებელი რო იყოს, მაინც უნდა ვჭამო, ისე მშია. ეხლა ასხამს ცეზარის დრესინგს. მიდის პიგმენტის გემოზე. ვისაც არ გეყვართ დიდი ბურგერი. მე უკვე 5 გამოცდა დავწერა ამასობაში და დამრჩა ბოლო ყველაზე საშიში გამოცდა და ასევე დამრჩა საბაკალავრო ნაშრომის პროსპექტუსის პრეზენტაცია. 26 აპრილს მოვრჩები და მიდივარ სალონებში. წავედი ხოლმე, გადავედი ოფისში. ერთ საათში ჩემი დახდება 25 წლის და დავწერე სიმღერა. სიმღერის ტექსტი მდგომარეობს შემდეგში. 25 წელია გიცნობ, 25 წელია მიცნობ, მაგრამ პირველი როი წელი შენ არ გახსოვს, არა უშავს მეც არ მახსოვს. ჰეი, ყველეთად 25 წელია გიცნობ, 25 წელია მიცნობ. ყველაებთან წერით ყველა ანტეთ ფარები. მაგავინ არ გესტუმრა, სალომეს პირველი საჩუქარი მობრძანდა, მეუღლე მოარტფა. ვაჩა მეუღლე. ნიკო. ოცდახუთი. ეხლა ვინ არის? მოკლედ მოვედი თუ არა ეგრევენ ამ ცხარი მოიტანეს და ყველაფერი აი აქ მიდევს და უნდა ავიტანო, როგორ დავიტანო არ ვიცი, ერთ წუთს დავისვენებ და თქვი.
ჩემი ფრები აქვს ამ პუშტებს. ესე იგი ძალიან მოყვარს 20 აპრილი. გიჟდები აპრილის თვეზე, რადგან სალონის დაბადების დღე აპრილში და ძალიან ძალიან მოყვარს. მინდა სალონის გულსურვა ძალიან ძალიან დიდი ბედნიერება. და ასევე მინდა გულსურვა სალონს, ჩემს თავს და თქვენს ევროპულ საქართველოში ცხოვრება. სტატუსი ხომ მივიღეთ, ევროპაზე გავედით და შემდეგ გაჩერება უკვე თავად ევროპა. ანუ გასაკუთრებით არის ევროპა. მთელი ზამთარი რომ მელოდები რომ რაღაც საოცარი უნდა მოხდეს და რამდენიმე თვის მერე იცი რა მოისურვებ და მზე გამოანათებს და დაისვენებ. აი ზუსტად ეგრეა შეგრძნობის ფონზე ევროპა. მინდა რომ ვიცხოვოთ თავისუფლად და ევროპულ საქართველოში. საქართველო არის ევროპა. Period. ვაი მე რა მძიმეა სტარტე. აი ესეთი ტორტი გამოვიდა. ეს ვერ გავაჩერდი, რაც გაჩერდი. და ეს ისე შევფუთე. ოცდახუთი წელი. ტაკოს აუთფიტ ჩეკი დღეს არ გაუკეთებია. ისე მოსწონს ფრანგულის თავის ფრანგული. ეს ლამაზი მისამაგრი. ეს ლამაზი ბასკეტი. და ეს ლამაზი გოგო. დედით აგროჰაბში. დაიღალე? არა. არა. ამით ხო სახში ზღობე ამბობ და გავაზღოთ და ვასულა. თან უკვე რო ცხელად ცხელ ყავასაც ვეღარ ვცო. იცის ხარ, ვიღაცა მეგრელი ქალი რომ თავრო გადაუვარდა, ნიშადურს რა შეგმენ აი ზუსტად მაგას გავხარ. თქვენ კანდარი. ახლა მოვიდეთ. წამოვედით სახლიდან, დედამ გაუკეთა სალამეს. მე დოკი რომ გითხარით რა არ შეუკვეთე. და წამოვიდეთ. ასე ხალი გავწევთ ცოტა. წამოვიდეთ. და მივდივართ ორთაჭალაში სალონში. პური. მივდივართ სალონსთან და თავდნენ ჩვენი მეგობრები. ვიცრაცრაში. ფაქტ კოვოლდ. წავიდა 25 წელი გეცნო. 25 წელია მიცნობ. სიმღერის პრემიერა შედგება ჩვენს YouTube-ზე. და ხავცებ რა. არასდროს ამიგავ ჩვენ ჩამწერ სტუდიიდან. რა თქმა უნდა, რა სამდულო. ცა სერიოზულად რო ჰიტდება.